გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ. ჩვენი გადაცემა ღია კარია. ოღონდ კვიპროსიდან. და ჩემი სამეგობრო ჩამოვედით და მინდა რამოდენიმე ჩემი მოსაზრება გითხრათ ამ ადგილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველა იძახის ქართულ კუნძულს. თონედან მოვდივართ ხუმრობდი წეღან ჩემ მეგობრებთან. პირველ რიგში არქიტექტურასაც შეეხება არაფერი დიდად გამორჩეული და ისეთ სანახაობრივი არქიტექტურა ჩემი აზრით არ არის. უბრალოდ არის 10,000-ობით ვილა, 10,000-ობით. შეიძლება 100,000-იც იყოს. ჩვენ ახლა ვართ კონკრეტულად აია ნაპას ცენტრთან დაახლოებით 15 წუთის გზაზე. საინტერესო ადგილია რა, რეალურად ყველაზე მეტი რაც აქ ადამიანს მოგწონს, ეს არის სხვა, სანაპირო. თუ ვინმე გადაწყვეტ იახტით გასეირნებას, უბრალოდ ყურადღება მიაქციეთ, რომ იმდენად საშინლად ირწევა. ორ ზოლს მიუყვება და ერთი ზოლი არის მთლიანად ტალღით. მეორე ზოლი შედარებით არა, საკმაოდ წყნარია. და ჩემნაირი ადამიანისთვის, რომელსაც დიდად არ უყვარს მსგავსი მოგზაურობა და ტრიფები, გაითვალისწინოთ. თუნდაც რაც შეეხება დისკომფორტს. სიმართლე გითხრათ, ყველაზე მეტი დისკომფორტი საწყის ეტაპზე არის მოძრაობა. ანუ პირიქით, როგორც ბრიტანეთშია და მანქანის ქირაობას ვინც გადაწყვეტ, საკმაოდ მომგებიანია და საკმაოდ მოგებული დარჩებით, მაგრამ ეგ უნდა გაითვალისწინოთ რა. პირველი ნახევარი საათი ძალიან უცნაური შეგრძნება გაქვს, არასწორ მხარესაც რო იყურები, ანუ მარტო იმაზე არ არის, რომ თქვათ მარჯვენა საჭიანი მანქანა მართო. თბილისში ახლა ყველას მეორე ადამიანს გამოცდილება გვაქვს მარჯვენა საჭიანი მანქანის მართვის, მაგრამ თვითონ შეგრძნებას ვამბობ. აი ახლა ამ გზაზე მოვდივარ და პრინციპში ის არასწორად დადის. ეგრევე მიხვდებით აქ ვინ არის ევროპელი. ერთმანეთს ანიშნებენ ხოლმე, რომ არასწორად მიდიხარო. რაც შეეხება ვილებს, ხო, ჩვენი პრობლემა იყო ალბათ ის, რომ ბოლო წუთებში ვიქირავეთ ვილა და ამ ფასად, რაც გადავიხადეთ სამსაძინებლიან ვილაში, ვფიქრობ, რომ სამჯერ უფრო დიდის და სამჯერ უფრო კარგ ადგილას შეგიძლია ადამიანს ქირაობა თუ მაგალითად 4-5 თვით ადრე გადაწყვეტ დაჯავშნას. ანუ რეალურად სადღაც იანვარში რო დაიწყო უკვე ფიქრი იმაზე სად იქირაო ვილა და ლოკაციები ნახო. ძალიან მაგარ ვილას ნახავთ. ძალიან მაგარ ვილას ნახავთ. რა თქმა უნდა, ხა ისეც არ არის ცუდი უბრალოდ. ცოტა პატარაა ჩემი აზრით. სადღაც 250 კვადრატზე იქნება მიწაზე აშენებული. კი აუზი აქვს გაერთობით. საღამოსთვის სივრცეც აქვს. შეგიძლიათ დაჯდეთ მეგობრებთან ერთად გაერთოთ, 3 საძინებელი აქვს, 3 სვალი წერტილი აქვს. თუმცა ისე ვამბობ, რომ რაღაც ფორს მაჟორად ნაქირავები ვილის კვალობაზე ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ რო გადავხედეთ მერე და ვნახეთ და აღმოვაჩინეთ რეალურად სადღაც 250-დან 350 დოლარის ფარგლებში დღეს გულისხმობ საოცარი ვილას დაქირავება შეგიძლიათ. კვებას რაც შეეხება, მოკლედ, ყველაფერი ძალიან კარგია, ფასებიც ყველაფერი ხელმისაწვდომია. ეხლა მე არ ვამბობ, რომ ქართული ლარით უნდა გადაიყვანო ევროპულზე და ასე შემდეგ. 5-დან 15 დოლარამდე მერყევს ყველაფერი რა, ევროს, უფრო სწორად. ნებისმიერი კოქტეილი ალბათ რავი 8 ევრო, 7 ევრო, ცენტრს გულისხმობ, აია ნაპას ცენტრიდან ვართ დაახლოებით 15 წუთის გზაზე, მანქანით სავალი. მანქანა დაგვიждდა სულ 210 ევრო. 4 დღე, 210 ევრო ჩემი აზრით ძალიან კაი ფასია და ვფიქრობ ახლა 210 ევრო თბილისში ერთი დღე შეიძლება ვერ იქირავ. ახალი მანქანაა, კია, ალბათ 2019-20 წლის. ესეთი. უკანაი
ჩვენი მოსასვენებელი სივრცეა, ტენისის მაგი და პინგ-პონგის უпростоრად, რომელიც რა თქმა უნდა არ გაგვიხსნია, იმიტომ რომ 40 გრადუსია და სისულელეა მაგის თამაში. აქვე პატარა აუზი გვაქვს. ეხა მოსულია საწმენდად ადამიანი. ერთი სიტყვით რო შევაჯამოთ, აქ რეალურად თუ ჩამოხვალ, რა თქმა უნდა ზღვის გამო უნდა ჩამოხვიდე საოცარი ზღვა. ძალიან ლამაზია და წეღან ვახსენე კიდევაც თუ გასეირნებაზე პრობლემა არ გაქვთ. ძალიან მაგარ ადგილებში მიგიყვანთ, გაბანავებთ, გაჩერდება, უკან წამოვა. რაც შეეხება მოძრაობას, კი გითხარით, რომ ცოტა ყურადღებით უნდა იყოთ პირველი 15 წუთი. კვებაც ძალიან კარგია, ფასებიც ძალიან კარგია. ქართველები ძალიან ბევრი შეგვყვნენ. თუმცა მაინც ისეთი გადატვირთული არ არის, როგორცაც ამბობდნენ. და ცენტრში ისე მომბა, გართობა თუ გინდათ, საოცრებაა რა. საოცრება ხდება. ყველანაირი გართობის მოყვარული ადამიანი იპოვის თავის კომფორტს რა. ერთი სიტყვით არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, გააზიარეთ ეს ვიდეო და საინტერესოა თქვენი გამოცდილება და თქვენი აზრი აქაურობასთან დაკავშირებით. ყველას გეტყვით, რომ ჩვენი არხის სპონსორია ჯაოკენი, საქართველოში ყველაზე დიდი სარემონტო მასალების შოურუმი. ეხლა წავედით, რომ დაგვაგვიანდება აეროპორტში.